ქვეყანაში არსებული ეპიდვითარების გამო დადგენილი რიგი შეზღუდვები ეტაპობრივად მოიხსნა. ის რასაც ცვლილება არ შეეხო კომენდანტის საათია. უნდა მოიხსნას თუ არა ღამით გადაადგილების შეზღუდვა, ან უნდა გადაიციოს თუ არა კომენდანტის დრომ. აღნიშნული შეკითხვები ადგილობრივებს დაუსვით. ჩვენს მიერ გამოკითხულთა უმრავლესობა თვლის, რომ ზაფხულში 21 საათზე გადაადგილების შეზღუდვა არაგონივრულია და თუ არ მოიხსნება აკრძალვა, მინიმუმ დრომ უნდა გადაიციოს. ჩვენს ობიექტივ მოხდნენ ისეთებიც, რომლებიც ქვეყანაში არსებულ ეპიდვითარებას მძიმეს უწოდებენ და კომენდანტის საათის მოხსნას არ ეთანხმებიან. უნდა მოიხსნას, მაგრამ ამავე დროს ვითვალისწინებ იმასაც, რომ ნამდვილად დაუჯერებელი ხალხი ვართ და ზოგიერთის გამო ვერ გეტყვი რა, რა ვიცი, რო გეტყვიან ასეკენი ისე აკეთებენ და რა თქმა უნდა, უნდა გადაიწიოს და უნდა შემსუბუქდეს, იმიტომ რომ ესე ახლა სულ ასე იმაში ასე დაძაბულ რეჟიმში ცხოვრება ძალიან ძნელი. წესი და კანონით უნდა მოიხსნას, იმიტომ რომ ამეტანია უკვე. ბა, უნდა მოიხსნას, იმიტომ რომ უკვე ძალიან დიდი ხანია არის. ადრეა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ 9 საათი უკვე დღე არის, ხო? თითქმის. ან უნდა გადაიწიოს საათი, ან საერთოდ უნდა გაუქმდეს. მე ვფიქრობ ამ პერიოდისთვის არა. არ უნდა მოიხსნას. ამ პერიოდისთვის არა, იმიტომ რომ ძალიან მომრავლ და თვითონ რეანიმაციის თანამშრომელი ვარ. და არ უნდა მოიხსნას, იმიტომ რომ ძალიან მომრავლდა პაციენტებიც. უნდა მოიხსნას თუ არა? მე ვფიქრობ კი. ძალიან ადრეა, ზაფხულში ცოდვა ვარ, ჰაერი გვინდა და გასვლა და ამ დროს რა ვქნათ ოთახებში? სალვის უნდოდ. რა ვიცი, რამდენად გამართლებულია ეპიდემიოლოგიური თვალსაზრისით, იმიტომ რომ იმ დროს მობილობა ხალხის ნაკლებია, თანაც რა ვიცი, ბიზნესაც გაგაუწილათ ხელსუფლის და რა ვიცი, ჩემი აზრით ვარ ყოფითია ძალიან. ხო, გადაწევა შეიძლება მაინც, გამოსავალი ერთ რო დაახლოებით 11 საათიდან მაინც რო იყოს, ასეთ შეიძლება, ხო. რა ვიცი, როგორც უნდათ, მთავრობას ისე გააკეთებს, ჩვენ მაინდამაინც ბევრს არ გვეკითხებიან და არ შეგვეძლება გასვლა თუ რა, არაა ჩვენზე დამოკიდებული მაინდამაინც.